საუმშვიდობის მათ ვინც პირველად ესწრება რეფლექსიებს და დღეს ბევრ უცნობ სახეს ვხედავთ ძალიან მახარებს მათეს ვიტყვი მოკლედ ძალიანო რეფლექსიები ეს არის ინტერვიუების სერია ესე იყო ჩაფიქრებული რომ ინტერვიუები ყოფილიყო და მე ეს ღია გავხადეთ ყველასთვის ვისაც გონდა რაიმე ინტერესი და ჩვენი შეხვედრების ამ რეფლექსიების ინტერვიუების სერია ეძღვნება მედიას და როგორც წესი ვიწვევთ ხოლმე გამოცდილ და ინსპირაციულ ადამიანებს დღეს შევეცდებით რომ ძალიან ხარტად ჩავატაროთ ეს ინტერვიუ იმიტომ რომ თქვენც მოგცეთ საშუალება კითხვები დასვათ როგორც გითხარით მე ჟურნალისტიკა მაინტერესებს მაგრამ ნატალიას ძალიან ინსაიდერული ინფორმაციები აქვს და ცნობები თუნდაც მაგალითად ცენტრალური აზიის შესახებ და თქვენ შეგიძლიათ ბევრი სხვა საინტერესო რამეც იკითხოთ და გაიგოთ. მაშ ასე დღეს ჩვენი სტუმარი, რეფლექსიების სტუმარია ბი-ბი-სის რეპორტიორი, ასე ვიტყოდი ალბათ ყველაზე ზუსტი შეფასება იმის, რასაც ბი-ბი-სისთვის აკეთებ. ნატალია ანთელავა, რომელმაც თავისი კარიერა ბი-ბი-სიზე დაიწყო რადიო სერვისის აფრიკის ბიუროდან, სენეგალიდან, დაკარიდან აკეთებდა პირველ რეპორტაჟებს. 2003-ში ნატალიამ გაშუქა ბი-ბი-სისთვის ეს დრამატული პოლიტიკური ცვლილებები, რომელიც მოხდა საქართველოში. 2006-დან უკვე ცენტრალური აზიის კორესპონდენტია და ეს პოსტსაბჭოთა კავშირის ხუთი ქვეყანა, ასე ვთქვათ, ჩაიბარა და ალბათ ნანახი გაქვთ მისი რეპორტაჟებიც და სტატიებიც. ბოლოს ის ცხოვრობდა ნიუ-დელიში და სულ ბოლოს კიდე ვაშუქებდა ძალიან ინტენსიურად უკრაინის ამბებს, კონფლიქტს, ომს. და დღეს ის ჩვენი სტუმარია, შარშან, ასე ვთქვათ, ვეტერან ჟურნალისტებთან გუნდში ნატალიას იდეა ქოდა სთორის შექმნის თუ არა ნარატივის შექმნის შესახებ მოიპოვა ჯილდო ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ინოვაციური იდეად აღიარეს და სწორედ ამით მინდა დავიწყოთ საუბარი. საგამომშვიდობის პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ ჩვენთან მოხვედი პირველად სტუმრად. რა არის ქოდა სთორი? საგამომშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით და რომ მომიწვიეთ. ქოდა სთორი, ქოდა სთორის თვითონ ისტორია დაიწყო რამოდენიმე წლის წინ, როცა მე და რამოდენიმე ჩემმა კოლეგამ, ანუ ყველას ჰქონდა მეინსტრიმ მედიაში გამოცდილება, ნიუ-იორკ ტაიმსი ჟურნალისტი, ფაინანშალ ტაიმსი ჟურნალისტი და კიდე რამოდენიმე, შევიკრიბეთ და დავიწყეთ ფიქრი იმაზე, თუ როგორ შეიძლება კონფლიქტების და კრიზისული სიტუაციების სხვანაირად გაშუქება. და ჰქონდა, ეს იყო ერთგვაროვნად რეაქცია ორ პრობლემაზე და მე მახსოვს, მე მაშინ ჩამოვედი იემენში, ვაშუქებდი მოვლენებს, იქ რევოლუცია იყო და გადადგა პრეზიდენტი და ძალიან დიდი კრიზისი იყო და ეს არაბული გაზაფხულის ნაწილი იყო იემენი. იქ გავატარე ერთი თვე და ჩამოვედი ძალიან უკმაყოფილო და ეს იყო ძალიან ესეთი ტიპიური ფრუსტრაცია, რომელსაც მე მგონი ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა იზიარებს, იმაზე რომ მე ვიცოდი მე წამოვედი იემენიდან და იქ აღარავინ არ იყო დარჩენილი, მაგრამ ისტორია გრძელდებოდა, მაგრამ რადგან იქ არავინ არ იყო ჩვენი ესე იგი editorial agenda-დან უკვე agenda-ზეც აღარ იყო, იმიტომ რომ კორესპონდენტი აღარ იყო იემენში და აღარ ფაქტიურად, ნუ რაღაცას ვაშუქებ, მაგრამ ფაქტიურად იმას არ ვაშუქებდით და თვითონ იემენში ყოფნის დროს მოხდა ის, რაც ყოველთვის ხდება, აი ამ ესეთი breaking news-ის, როცა რაღაც დიდი ახალი ამბები ხდება და ეს არის ის 24 საათიანი ახალი ამბების პირობებში, როცა შენ სულ ეთერში უნდა იყო, ან სულ უნდა აწვდიდე ინფორმაციას, შენ ძალიან ცოტა დრო გაქვს და უფრო და უფრო ნაკლები, იმიტომ რომ უფრო და ეს თვითონ მადა ინფორმაციისთვის ძალიან გაზრდილია და შენ სუ აწვდის, სუ ხარ ეთერში ფაქტიურად და ძალიან ცოტა დრო გაქვს იმისთვის, რომ გახვიდე და დაელაპარაკო ხალხს და გააკეთო ის რისთვისაც ხარ იქ ჩასული, ანუ გააკეთო ის რეპორტინგი. და ამაზე დავიწყეთ ფიქრი, როგორ შეიძლება ამის სხვანაირად, როგორ შეიძლება თუ არა შეიქმნას მოდელი, რომელიც სხვანაირად აშუქებს მოვლენებს.
ჩდეთ ამის ძალიან ხანგრძლივი დისკუსიის შედეგად ჩამოვაყალიბეთ ესეთი კონცეფცია, რომელიც არის თვითონ ძალიან პრინციპში მარტივი. ქოდა სთორი არის ინტერნეტ პლატფორმა, ჩვენ გავაშუქებთ, რომელიც აშუქებს ერთ კრიზისს ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე და მთელი აი ესე იგი რედაქტორული ჟურნალისტური ფოკუსი რჩება აი ამ ერთ კრიზისზე. ეს არ არის აუცილებელი, რომ ეს იყოს გეოპოლიტიკური ან გეოგრაფიული ადგილი, შეიძლება იყოს ფინანსური კრიზისი, ეკონომიკური, შეიძლება იყოს ჯანდაცვის რაღაც იბოლა და ასე შემდეგ. მაგრამ მთავარი ის, რომ აი ეს ყურადღება რჩება აი ერთ ადგილზე და ეს ზუსტად ის არის, რაც დღეს აი მეინსტრიმ მედიაში, აი ესეთ ჩამოყალიბებულ მედიაში არ ხდება, იმიტომ რომ აი საქართველო არის ძალიან კაი მაგალითი იმისა. 2008 წელს აქ ჩამოვიდა უამრავი ტელეკომპანია, უამრავი ჟურნალისტი, ომი დამთავრდა, ან ყველა მიფიქრა, რომ ომი დამთავრდა, ყველას ყურადღება გადავიდა სხვაზე, ყველა წავიდა და ამის შედეგად პრინციპში არაფერი ისე საფუძვლიანად არ გაშუქებულა. აი სწორედ ეს არის კონფლიქტის თუ კრიზისის შედეგებისზე დაკვირვება და შედეგების კვლევა. კი, ესე შეიძლება ითქვას, ხო? ჩაქრა, ასე ვთქვათ, განათები. ანუ ჩვენ მივდივართ იმ ადგილას, როცა ეს ყველაფერი ჯერ აი საქართველოში ჩვენ ჩამოვიდოდით აგვისტოში, მაგრამ დავრჩებოდით ერთი წელი ან წელიწად ნახევარი. რას ნიშნავს დავრჩებოდით ერთი წელი ან წელიწად ნახევარი? ტექნიკურ მხარეზე რომ ვილაპარაკოთ, ეს არის რაღაც ჟურნალისტების ჯგუფი, თქვენ აპირებთ ადგილობრივ თიმთან თუ ჟურნალისტებთან მუშაობას, თუ მეორე მხარე რომ ზეც რომ მოგვიყვეთ ცოტა. ხო, ჩვენ პრაქტიკულ მხარეს კი, ჩვენ მუშაობთ ადგილობრივ პარტნიორებთან, ჩვენ ყავს რაღაც ალბათ დეიტაბეისი ფრილანსერების, რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა ქვეყნებში, ჟურნალისტები და ესენი არიან ფაქტურად ძალიან ისეთ ჩამოყალიბებული საკმაოდ ბევრი ცნობილი ჟურნალისტიც არის და აგრეთვე ვიყენებთ რაც შეიძლება მეტ ადგილობრივ რესურსებს, ხო? ანუ ეს დამოკიდებული იქნება თითო კრიზისზე და თითო კონფლიქტზე. მაგრამ ისიც მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ჯერჯერობით მივხვდებით იმისა, რომ ახლა ეს ჯილდო მივიღეთ და ძალიან დიდი, ძალიან კაი ბორდი და ჩვენს უკან დგას ძალიან კარგი ხალხი, ჩვენ ჯერჯერობით ვარ ძალიან საწყის სეტაპებზე. ასე რომ ჯერჯერობით ჩვენ აი ლონჩი როგორც ესეთი კონდესია ჯერჯერობით არ მომხდარა. თქვენი დაბრუნება საქართველოში აი ამ კოდას პროექტს უკავშირდება თუ არა? უკავშირდება მარტო იმდენად, რამდენადაც ესე იგი ანუ სრული ჩემ ბი-ბი-სის-ზე დარჩენის შემთხვევაში მე ამას ვერ მიუწნებოდი იმ დროს, რომელს ამას სჭირდება და ამიტომ გადავწყვიტე ხო საქართველოში დაბრუნება, სადაც შემიძლია რომ რაღაც ერთად გავაკეთო ესეც და რაღაც სხვა რაღაცეებიც, ანუ სხვაგან რო წავსულიყავი, როგორც ამას ვაკეთებდით ამ წლების მანძილზე, ეს არის ძალიან დიდი დრო მიაქვს ბი-ბი-სის, ანუ ამას ვერ გავაკეთებდი. ასე რომ არის თუ არა რაიმე ასე ვთქვათ იდეა რა კონფლიქტებით ან რა კრიზისებით დაიწყებთ ან ისურვებდით დაწყებას გაშუქების? არის რაიმე განსაკუთრებული ინტერესის სფერო? Ну, არის, რა თქმა უნდა, არის, რა თქმა უნდა, არის სურვილები, მაგრამ ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ საიდან წამოვა ეს პირველი დაფინანსება და ჩვენ ახლა მოლაპარაკებები გვაქვს რამოდენიმე ადამიანთან და რამოდენიმე ორგანიზაციასთან, ასე რომ მაგაზეც არის დამოკიდებული. მაგრამ ჩემი ახლა ჩემ სურვილზე რო იყოს დამოკიდებული, მე ახლა დავიწყებდი უკრაინათი. სხვა ჩემ სურვილზე რო იყო დამოკიდებული, მე დავიწყებდი ყირიმით და ჩვენ ახლა ვიქნებოდით ყირიმში, სადაც ბევრი რაღაცა ხდება და რომელიც ძალიან საინტერესოა და რომელიც კიდევ ერთი ძალიან კაი მაგალითია იმისა, რამდენად ხრება საერთოდ მედიიდან ეს კრიზისები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია და რომლებიც ისევ ბრუნდებიან და ისევ მე დარწმუნებული ვარ, რომ ყირიმში კიდე რაღაცა მოხდება და იქიდან გამომდინარე კიდე რაღაც მოვლენები იქნება, მაგრამ ჩვენ
ფაქტიურად გამოგრჩება ეს ძალიან დიდი აი ეს პერიოდი, როცა ეხლაც იქ რაღაცეები ხდება, მაგრამ ამას არ აშუქ, ანუ ვიღაცეები ამას აშუქებენ, მაგრამ აი ეს კომპრეჰენსივ ერთიანი გაშუქება ამისი არ არსებობს. შეიძლება რომ ვთქვათ გლობალურ პრობლემას დავბრუნდეთ, რის გამოც გაჩნდა ეს რაღაცნაირი პროტესტი და მეორე პასუხი ამ მეინსტრიმულ მიდგომაზე კრიზისების გაშუქების. აი ვთქვათ იგივე ყირიმის მაგალითზე რომ ვილაპარაკოთ. რას ვერ აკეთებს თუნდაც ბი-ბი-სი და რას გააკეთებდა ქოდა სთორის ჯგუფი. რაში ხედავთ მთავარ პრობლემას? აი ვთქვათ ერთი შეხედვით ძალიან მოცულია დასავლური მედია ამ თემით. რა არის მთავარი პრობლემა? რა გაკლიათ? რას ხედავთ და კი, ეგ არა მარტო ყირიმია. ეგ ხდება აბსოლუტურად ყველგან და რამოდენიმე ფაქტორია აქ. პირველ რიგში ეს ფინანსური ფაქტორია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ორგანიზაციას, როგორც არის BBC, თუნდაც იყოს ნებისმიერი ამერიკული, არის ახლა რაღაც ამერიკული გაზეთები, Washington Post აქვს და ამ დიდი დაფინანსება და მართლა ძალიან გაუმჯობესებული აი ეს foreign coverage, ხო, საერთაშორისო მოვლენების გაშუქება. მაგრამ ძირითადად mainstream-ს ახლა ძალიან უჭირთ. ესენი ცდილობენ, ყველა ცდილობს, რომ იპოვოს რაღაც ახალი ნიშა, იპოვოს აი ამ ცდილობს, რომ დაამყაროს რაღაც თავისი ნიშა. ამავე დროს იხურება აი ეს ბიუროები სხვადასხვა ქვეყნებში. ან ძალიან ბევრი ორგანიზაციის ბიურო დაიხურა და იხურება. აი ეს მომენტებია და ამავე დროს ყირიმი არის ძალიან ადვილი მაგალითი იმისა, ყირიმს ფარავს მოსკოვის ბიურო. მოსკოვის ბიურო ძალიან დაკავებულია იმით, რაც ხდება ყირიმში ადამიანი BBC-ს კორესპონდენტი არ ყავს. მოსკოვის ბიურო ძალიან დაკავებულია იმით, რაც უკრაინათი და იმით, რაც ხდება რუსეთში და რა თქმა უნდა ეკუთვნის დანარჩენი ყოფილი საბჭოთა კავშირიც. ანუ რედაქტორული რესურსი აღარ აქვს იმისთვის, რომ ამას მიეცეს რაღაც ის ყურადღება, რომელიც სჭირდება. და ამავე დროს ლონდონშიც, როცა შენ რედაქტორი ხარ ლონდონში, როცა ლონდონში ხარ და როცა პარიზიდან მოგდის ახალი ამბები, ხო, შრი-ლანკაში საპრეზიდენტო არჩევნებია, სიერა-ლეონეში იბოლა და ასე შემდეგ. ძალიან ძნელი, ანუ ყველაფერი უნდა გააშუქო. ასე რომ აი ამიტომ ყველაფერი შუქდება, მაგრამ ამავე დროს ეს continuity აღარ არსებობს. ან შეიძლება ითქვას, რომ ის არც არსებობდა, მაგრამ ადრე იყო უფრო ჩამოყალიბებული ბიუროები, რაც ახლა ნაკლებად არსებობს და ამის გამო შეიქმნა ეს ვაკუუმი, რომლის შევსება ძალიან კარგად შეიძლება ინტერნეტი. და ჩვენ ასევე ძალიან კარგად გვესმის, რომ ის პროდუქტი, რომელსაც ჩვენ შექმნით, არის ძალიან ნიშური, ხო? BBC-ს მაყურებელი და CNN-ის მაყურებელი არ არის აუცილებელი, რომ ის დაინტერესდება და ყოველდღე შევა იმ ყირიმის და წაიკითხავს ყირიმის ამბებს. მაგრამ ამავე დროს ჩვენ გვჯერა, რომ როცა შენ ქმნი კარგ storytelling-ს და როცა შენ ქმნი ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქტს, შენ მოიპოვებ რაღაც მაყურებელს და მომხმარებელს. და ნიშური პრინციპში ხდება ყველაფერი, როგორც ყოველთვის იყო. ანუ ჩვენ შევდივართ ინტერნეტში, ჩვენ შევდივართ ჩვენ Twitter feed-ზე, ჩვენ კითხულობთ ჩვენ Facebook-ს და ჩვენ კითხულობთ იმ ამბებს, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს. ასე რომ ამ ნიშების გაყოფა მედიაში მიდის ახლა. აი თქვენ პროექტზე, რომლის ესე ვთქვათ დრაფტი არსებობს მხოლოდ ელექტრონული სახით, ვისაც აინტერესებს, შეგიძლიათ ნახოთ, ვინ არიან, რა გეგმები აქვთ და ასე შემდეგ. აღნიშნულია ძალიან ცოტა ინფორმაცია და მათ შორის მოხდა ეს იდეაც, რომ აუცილებლად ითანამშრომლებ პროფესიონალ ჟურნალისტებთან. თითქოს ეს პლატფორმაც, ეს ახალი ტრენდებიც, მოდა მოკლედ იმისი, რომ ჩაერთოს საზოგადოება, მოყვარულები, ადგილობრივი მოსახლეობა ახალი ამბების შექმნის პროცესში. პირიქით, უგულებელ ყოფილი გაქვთ და ძალიან ცხადად გიწერიათ, რომ ეს პროფესიონალების გუნდი იქნება და ჩვენ პროფესიონალურად გავაშუქებთ ამას.
ლოგიკა გასაგებია, მაგრამ მეორე მხრივ თითქოს ეს ისევ არის განაცხადი თუ პრეტენზია იმაზე, რომ ჩვენ ელიტა ვართ რაღაცნაირად, ჩვენ ვიცით ეს როგორ გავაკეთოთ და არ ჩავაყოფინებ თამაში ცხვირს მათ, ვინც ეს არ იცის საკმაოდ კარგად, ან საჭირო დონეზე. რატო მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? რატო თქვით, რომ რაღაც თვალსაზრისით აი ამ თანამედროვე ტრენდზე უარს იტყოდით? რატომ არის მნიშვნელოვანი პროფესიონალების ხელში დარჩეს თქვენი პროდუქტი ან წარმოება? რამოდენიმე აქაც რამოდენიმე ფაქტორია. ანუ ისიც არის, რომ მე მგონი აი ამ ტრენდმა, რაც მნიშვნელოვანია და ძალიან კარგია, რომ ასებავენ ეს ბლოგერები, რომ აქტივისტები YouTube-ზე ტვირთავენ რაღაც მასალებს, რომ გვაქვს ამდენი ინფორმაცია. მაგრამ ამ ინფორმაციის უზარმაზარმა ნაკადმა აგრეთვე გვაჩვენა, რომ მაინც გჭირდება ამას ყველაფერს, მაინც გჭირდება კურატორი, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში შენ უბრალოდ არ იცი სად წახვიდე და ვის დაუჯერო და რა არის ამდენ და ვის ენდო. და სირე იყო ამის ძალიან კაი მაგალითი, როცა აქტივისტები, რომ დასავლეთიდან ჟურნალისტებს ჰქონდათ კავშირი აქტივისტებთან, ანუ ოპოზიციასთან და ძალიან დიდი პრობლემები შეიქმნა ის, იმიტომ რომ ისინი ძალიან ხშირად ატყუებდნენ, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ თავისი გეგმები და თავისი მიზნები. და ამაში მდგომარეობს პრინციპში ესე კლასიკური ტრადიციული ჟურნალისტიკის ყველაზე დიდი ღირებულება იმაშია, რომ ანუ ეს ემსახურება მარტო ჟურნალისტიკას და ინფორმაციას და არა სხვა რაღაც აჯენდას. და განსაკუთრებით დღევანდელ დღეს, როცა გამრავდნენ ისეთი არხები, როგორც არის Russia Today და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენ მივიღეთ ძალიან ისეთი მკაფიო გადაწყვეტილება, რომ ჩვენ გავაკეთებთ ამას, ანუ ეს იქნება ძალიან პროფესიონალური ჟურნალისტური სტარტაპი და არა აქტივიზმის და ჟურნალისტიკის რაღაც ნარევი, რაც ახლა ძალიან ხშირია. და რასაც აქვს აგრეთვე ადგილი და რაც კარგია რაღაც მხრივ, მაგრამ ესეც საჭიროა ჩვენისთვის. Russia Today ახსენეთ და ჩვენ ერთ-ერთი წინა გამოსვლელი რეფლექსებზე მაიამი ქაშავდა, ჩვენი პირველი სტუმარი, სწორედ ამ რუსული პროპაგანდის პრობლემაზე საუბრობდა. ანუ ფაქტობრივად პოსტსაბჭოთა სივრცეში ყველა დადგა ამ პრობლემის წინაშე, რომ კვალიფიციური ჟურნალისტიკა ვერ უპირისპირდება პროპაგანდას, ვერ ჯობნის და დაიწყეს ასე ვთქვათ გზების ძიება, როგორ შეიძლება. ერთი ნაწილი არის სწორედ ის, რაზეც თქვენი საუბრეთ, აქტივისტი, ჟურნალისტები, ბლოგერები, რომლებმაც მაგალითად სტოპფეიკის საიტი შექმნეს. და მეორე მხრივ ეს დინოზავრად ქცეული ტრადიციული მედია, რომელიც უსუსურია, წაგებულია. თქვენ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა საერთოდ ეს პრობლემა, გას თუ არა და შეიძლება თუ არა ესეც განვიხილოთ ერთ-ერთ ასე ვთქვათ იმედის გაცრუებად, იმასთან ერთად, რაზეც თქვენ ილაპარაკეთ, რომ დღეს ვერ პასუხობს მედია, ვერც საზოგადოების მოთხოვნებს და ვერც ნაკაც პროპაგანდის, ან თქვათ, დაინტერესებული ჯგუფი. ვერ პასუხობს ძალიან მარტივი მიზეზის გამო და ეს მიზეზი არის ფული, იმიტომ რომ Russia Today-ს და განსაკუთრებით რუსეთს აქვს უზარმაზარი ფული და ამაში დებენ ანუ Russia Today-ს აქვს ბევრად მეტი ფული ეხარჯება, ვიდრე თქვათ BBC-ს, ხო? და ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. ანუ მეორე მხარეს რო ქონდეს ესეთი აჯენდაც და თანხებიც, არ იქნებოდა პრობლემა. ასე რომ ეს არის ძალიან ესეთი მარტივი პასუხი ამაზე. და რა უნდა იყოს სტრატეგია თუ ტაქტიკა ამ შემთხვევაში? იმიტომ რომ ყველა ჟურნალისტი ალბათ რაღაცნაირად განიცდის ამ ბრძოლის წაგებას, როცა ხედავ, რომ ამ საინფორმაციო ოკეანის დიდი ნაწილი პროპაგანდის არის და ძალიან მცირე ჯანსაღი აზრის სტრატეგია და ტაქტიკა ვისთვის? ჟურნალისტებისთვის? ხო, ნუ ყველა ალბათ არ განიცდის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიდის და მუშაობს Russia Today-ზე და
ხდება ამ პროპაგანდის ნაწილი, ხო? და აქაც თანხების როცა ისინი ხდიან ამ ხალხ ფულს, რა თქმა უნდა, ბევრი წავა ძალიან ბევრი, ან უამრავი ბრიტანელი და ამერიკელი კორესპონდენტები ყავთ, რომელთაც უნდა რაღაც თავისი შოურიილი. ანუ ეს ძალიან გლობალური და დიდი პრობლემაა. მაშინ უნდა შეიქმნას რაღაც ალტერნატიული არხები და ალტერნატიული online გამომცემ რაღაც მედიუმები, ალტერნატიული მედიუმები, რომელიც ჩადებენ ასევე ძალიან დიდ ფულს და რომელიც შესთავაზებენ ჟურნალისტებს ალტერნატივას იმისთვის, რომ ისინი არ წავიდნენ და პროპაგანდაზე არ იმუშაონ და იმუშაონ აქ. ასე რომ და თუ შენ არ მიდიხარ და არ მუშაობ რა შეთუდეიზე, მაშინ ალბათ უნდა გააგრძელო ის რაც დაწერო, ის რაც ჩერთვლის საჭიროდ და რაღაც კონდეს რაღაც ეთიკური ნორმები და გააგრძელო მუშაობა ისე როგორც შენ თვლის საჭიროდ. ძალიან ბევრი მსჯელობა იყო ბევრ საკითხებს შორის, მათ შორის ჟურნალისტების პასუხისგებლობაზე ჩარლი ებდოს შემთხვევის შემდეგ და ასე ვთქვათ, ჩემს ნიუს ფიდში თქვენი ასე ვთქვათ ტვიტებით და ასე ვთქვათ დაშეარებული ინფორმაცია ყველაზე უხვი იყო, ჩართული იყავით ძალიან სწორედ აი ამ თემის განხილვაში. თითქოს მათთვის, ვინც აკრიტიკებს ჩარლი ებდოს კონტენტს, ჟურნალისტები იქნება ეს უბრალოდ ადამიანები, გასაგებია მათი პოზიცია, ვინც ამბობს, რაში გვჭირდება ჩარლი ებდო. მაგრამ რატომ არ გვჭირდება ჩარლი ებდო? აი, სწორედ აქ იყო ის აზრთა სხვადასხვაობა, სადაც ვიღაც იზიარებდა, ვიღაც ნაკლებად და ძალიან მრავალფეროვანი იყო არგუმენტები იმისთვის, რატომ იყო ეს ცუდი ჟურნალისტიკა, ან არასწორი. თქვენთვის აი ამ პოზიციიდან რატომ არა ჩარლი ებდო? არის თუ არა რაიმე მაინც პატარა არგუმენტი, რომელსაც იზიარებთ? არა, არ არის. ჩემი პოზიცია ჩარლი ებდოზე არის ძალიან მკაფიო. მე ვთვლი, რომ თუ შენ არ მოგწონს ჩარლი ებდო, ნუ იყიდი ჟურნალს. აქ მე მგონი უნდა დამთავრდეს ეს არგუმენტი, ხო? და ეს არგუმენტი, რომ ხო, ეს არ იყოს საშინელება და ვგუმო, მაგრამ ეგ მე არ მისმის, იმიტომ რომ ანუ ეს აქ მე ჩემის აზრით, მაგრამ არ უნდა იყოს. ასე რომ არის თუ არა რაიმე გაკვეთილი ამ кейსიდან ჟურნალისტებისთვის, რაღაც პასუხისმგებლობის გაცნობიერება, ან ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილი რა შეიძლებოდა ესწავლა ჟურნალისტებს ამ ამბების შემდეგ? Ну, чемთვის პირადად მე ამაზე ვიფიქრე, რა თქმა უნდა, როცა ყველა წერდა hashtags je suis Charlie, მე სამწუხაროდ არა ვარ შალი, მხოლოდ იმიტომ, რომ მე არა ვარ ისეთი გაბედული, როგორც იყვნენ ესენი. ანუ ესენი მათმა იცოდნენ, რომ ძალიან დიდი რისკი ჰქონდათ აღებული და ძალიან დიდ რისკზე მიდიოდნენ. და მე ძალიან დიდ პატივიცემ მათ იმისთვის, რომ მიუხედავად ამისა, ესენი აკეთებდნენ იმას, რაც ჯეროდათ. შეიძლება არ დაეთანხმა იმას, კარგს აკეთებდნენ თუ ცუდს და იყო რასისტული თუ არ იყო, მაგაზე ჩემი აზრიც არ უნდა თვლი, რომ არ იყო რასისტული და ყველაზე გადაობდნენ და ეს არის სატირა და ამაში მდგომარეობს სატირის მთელი აზრი, ხო? ყველა უნდა გააღადო და ყველაფერს უნდა დასცინო. მაგრამ ხო, და ამ შემთხვევაში ყველაზე კარგი ალბათ გაკვეთილი პირადად ჩემთვის არის მათი სიმამაცე და მათი გამბედაობა და ის, რომ მათ გადაწყვიტეს, რომ გააკეთებდნენ ის, რაც ჯეროდათ. რაღანა ვიკერძოებულობის თუ ნეიტრალიტეტის თემას შევეხეთ. მინდა კითხოთ ასევე მოსაზრებები თქვენს პოლემიკაზე ტომდება ფარ. მაშინ ესეთი პოლემიკა გამართა პრესაში და საზოგადოების ნაწილი, როგორც ასე ვთქვათ, მოხერხებული ასეთი ფორმულირება, ფიქრობდა, რომ მაშინ თქვენი პასუხი ეს იყო ძალიან მიკერძოებული პოზიცია, რამდენად პრეზიდენტ სააკაშვილის მხარდასაჭერად, რამდენადაც ივანიშვილის საწინააღმდეგოდ, რომ ვთქვათ,
პერსონალურად ჟურნალისტი არ უნდა პასუხობდეს ესეთ კრიტიკას და მითუმეტეს მოულოდნელი იყო რომ BBC-ს კორესპონდენტი აკეთებს ამას. რაღაც არგუმენტები თუ გაქვს? ამ შემთხვევაში კი მე არასოდეს არ ვიტყოდი იმას რაც მე ვთქვი რაც დაიწერა Foreign Affairs blog-ზე, ამ იმას editorial-ში არასოდეს არ ვიტყოდი ამას BBC-ზე. რა თქმა უნდა, მე ამას არასოდეს. მაგრამ ეს იყო ფორმატის რამეს სადიტყოდით? კი, ჩემს აზრით ცვლის ძალიან, იმიტომ რომ ამავე დროს მე არ ვიყავი, მე აღარ ვაშუქებ საქართველოს, მე არც ცხოვრობდი საქართველოში მაშინ როცა ეს დაიწერა. და მე მქონდა რაღაც ჩემი აზრი, საკმაოდ და თომდევალის სტატიაში იყო ფაქტობრივი შეცდომები. და მე გავბრაზდე იმაზე რომ Foreign Affairs ძალიან ცნობილმა ჟურნალმა ეს დაბეჭდა. მე მათ მივწერე და მათ დაბეჭდეს ეს პასუხი და მე თუმდევალსაც თხოვეს ჩემ პასუხზე პასუხი დაეწერა. ასე რომ მაგრამ კი რა თქმა უნდა ეს ცვლის, იმიტომ რომ მე რომ ყოფილიყავი საქართველოში და საქართველოში აი BBC საქართველოს კორესპონდენტი მე ამას არ დავწერდი. მაგრამ მე საქართველოს აღარ ვაშუქებ, ასე რომ ხალგადის თქვენთვის ზღვარი ეს ძალიან მყიფე ზღვარი, რომელიც დღეს უკვე ვლაპარაკობთ იმაზე, რომ აბსოლუტური მიუკერძოებლობა არ არსებობს, რაღაც ჯობია იხმარო, რომ გამჭვირვალე ხარ. აბსოლუტური სიმართლე არ არსებობს, უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ვეძებთ სიმართლეს და ყველაფერს ვაკეთებთ ამას. თქვენთვის პირადად სად არის ხოლმე ეს გამყოფი ზღვარი, სადაც თქვენ ამ რისიკითაც აღარასოდეს აღარ წახვალთ როგორც ჟურნალისტის? საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა ვთქვათ იმას, BBC-ზე იმუშავებთ, ქოდა სთორიზ გააკეთებთ თუ არ ვიცი გარდიანისთვის დაწერთ თუ ნიუ-იორკერისთვის? ჩემს ძალიან ძნელ წარმოსადგენია რომ ვიმუშაო PR-ზე ან რაღაც წავიდე პოლიტიკაში მაგალითად, მაგრამ ყველაფერი შესაძლებელი რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემთვის ეს ძალიან ძნელ წარმოსადგენია. ზღვარი ჩემს პირად ჟურნალისტიკაში და როცა მე რაღაცას ვაკეთებ, როგორც ჟურნალისტი, როცა მე რეპორტერს ვაკეთებ, მე ყოველთვის ძალიან ვცდილობ მივხედავ რა თქმა უნდა, მე მაქვს ჩემი სიმპათიები, რა თქმა უნდა, მე მაქვს თავი ჩემი აზრი და მე ყოველთვის ძალიან ვაკონტროლებ ჩემ თავს და ძალიან ყოველთვის მუშაობ იმაზე, რომ ამ სიმპათიების და მივხედავად ვცდილობ, რომ გავიგო მეორე მხარე და აუცილებლად აი იყოს ბალანსი, ანუ ინტერვიუების რაოდენობაში თუ ჩემს აი უბრალოდ პირად ცდილობაში რომ გავიგო რას გულისხმობენ და რატო გულისხმობენ ამას და 10-დან 9 შემთხვევაში ეს აბსოლუტურად შესაძლებელია და შენ შეიძლება არ ეთანხმებოდე იმ ვიღაცას სხვას, მაგრამ შენ მაინც შეგიძლია დაინახო იმ ან ემოციების, ან იმის ლოგიკა და რატო აკეთებენ ისინი იმას, რასაც აკეთებენ. ძალიან აქტიურად იყენებთ სოციალურ ქსელებს, რის გარეშეც დღეს წარმოუდგენელია და ერთ-ერთი ყველაზე ესეთი პუბლიკაცია, რომელსაც დიდი გამოხმაურება მოყვა, რომელიც ნიუ-იორკერში დაიბეჭდა, სწორედ თქვენს Twitter-ის მიმოწერაზე იყო აგებული გულნარა ქარიმოვასთან, რომელიც ფაქტობრივად ეს იყო საფუძველი, რაზეც რამაც შექმნა ეს ისტორია. მაინტერესებდა ამ ისტორიის ის ნაწილი, რომელიც არ ვიცით, იმიტომ რომ ეს არისო უბრალოდ ამბავი პრინცესაზე, ან მართლაც დიქტატორის ქალიშვილზე, როგორც პიროვნებაზე. ეს იყო რაღაცნაირად პორტრეტი იმ რეგიონის, რომელსაც აშუქებდით. ამიტომ ძალიან საინტერესოა ამის background-ი, რაც დარჩა მიღმა, რაც ჩვენ გავიგეთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი რამეები მოხდა თქვენთვის როგორც ჟურნალისტისთვის, იმიტომ რომ სწორედ ამ ქვეყნიდან ქალების იზოლებით სტერილიზაციის გამო ბრიტანეთის საუკეთესო ჯილდო მიიღეთ აქ რადიო რეპორტაჟისთვის, გამოძიებისთვის. ძალიან მნიშვნელოვან სხვა თემებსაც აშუქებდით ამ რეგიონიდან.
რომ საინტერესოა ის, რაც ჩვენ არ ვიცით. მე არ ვიცი რამდენი რა ვიცი მე ისეთი, რაც არ დაბეჭდება და რაც სხვა არიციან. რა თქმა უნდა, გულნარ კარიმოვის შვილის ისტორია არის ისეთი საინტერესო, იმის ისეთი სასახლის დრამის რაღაც შექსპირო სტილის რაღაც უცნაური ისტორია, მაგრამ ჩვენთვის როგორც ჟურნალისტების პირველ რიგში მე მაძლევს შესაძლებლობას, რომ რაღაც უზბეკეთზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ ძალიან ძნელია რომ უზბეკეთზე ილაპარაკო, მაშინ როცა შენ ქვეყანაში არ გიშვებენ ყველას ეშინია, რომ ჩახვიდე არავინ არ დაგელაპარაკება და ასე შემდეგ. ისევ პერსონა ნონ-გრატად რჩებით ამ ფორმისთვის, არ შეგიძლია. აღარ მიცდია, მაგრამ ალბათ ხო, მე მგონი კი, იმიტომ რომ მაშინ როცა ჩავედი ახალი პასპორტით, რომელთაც არ შევსულა მანამდე და მაინც არ შემიშვეს, ასე რომ ხო, ალბათ აღარ შემიშვებენ რაღაც პერიოდი მაინც, მაგრამ ხო და კარიმოვაზე ამ სიუჟეტების გაკეთება, რაც პრინციპში ჩვენ ზედმეტიც მოგვივიდა ჩემი საზრით, იმიტომ რომ BBC-ს ძალიან და საერთოდ რედაქტორებს ლონდონშიც და ნიუ-იორკშიც ძალიან უყვარს ეს ისტორია, იმიტომ რომ გულნარა არის ესეთი საინტერესო, ესეთი რაღაც გლამურიც არის, evil daughter of a dictator, ძალიან ესეთი პერსონაჟია. და ასე რომ ისინი სულ თხოვნენ, რომ კიდე რამე მოვიფიქროთ, და მაგრამ ჩემი საზრით თემა ფაქტიურად ამოწურულია, სანამ კიდე რაღაცა იქ არ მოხდება და ის რაც მოხდება, თუ ეს თემა კიდე წამოიწია, მაინც ეს უნდა იყოს რაღაც შესაძლებლობა, რომ ილაპარაკო იმაზე, რაც ხდება უზბეკეთში და არა მარტო აი ამ ერთ პერსონაზე. რაღაც შეცდომა ახსენეთ, ეს მინდოდა მაინც მეკითხა, რომ ესეთი სტანდარტული შეკითხვები, რომ მე აუდიტორიას მივცეთ, ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც ისწავლეთ მთელი აი ამ რამდენიმე წლიანი აქეთი იქით მოგზაურობის შედეგად, როგორც რეპორტიორმა, და ალბათ საინტერესო იქნებოდა შეცდომა, რომელიც გახსენდებათ, და ამ შეცდომის შედეგი თუ იყო ესეთი. არ ვიცი, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ვისწავლე ალბათ არის ის, რომ ყოველთვის უნდა მოусმინო იმათაც, ვისი მოსმენაც არ გინდა, მაინც უნდა მოусმინო და ეცადო რომ გაიგო. შეცდომა ახლა აშკარად არ ვუშვებ. არ დამიშვი აშკარა. რაღაცა გამახსენე, ან იმდენი იყო, რომ არ ვიცი რა მოგიყვეთ. საქართველოსა წერას აპირებთ? კი, ალბათ. და ალბათ ამას რამე რეგიონზეც, რო კონტექსტი. რეგიონზეც და საქართველოსაც. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთან სტუმრობა. უბრალოდ მინდა რომ თქვენც მოგცეთ საშუალება შეკითხვის დასმის. გიორგი, კარგი იქნება თუ იტყვით ვინ ვარ? გიორგი მოგვა რა თქოს ორი შეკითხვა პრინციპში და ყოველთვის თავის ექშენია. აი შენ არჩე, აი თქვენ ალბათ მინდა უფრო ქოდა სთორიზე. ანუ სანამ კონკრეტულად პლატფორმაზე გიყავთ, მინდა აი ჟურნალისტიკის კრიზისზე რაღაც ამბობთ რა, რომ თქვენ თქვით, რომ ფინანსური პრობლემა არის ძირითადად ის, რომ აი ფოლოუპს ვერაკეთებდნენ პროფიტების დროს. ანუ მარტო ეს არის პრობლემა, თუ ცოტა სხვა პრობლემებიც ხომ არ არის? არა, მარტო ეს რა თქმა უნდა არ არის პრობლემა. პრობლემა მე შემიძლია ბევრად მეტი ვილაპარაკო BBC-ზე, იმიტომ რომ უბრალოდ ვიცი ბევრად უკეთ ვიდრე სხვებზე, მაგრამ ფინანსური არის ძირითადი, workload-ი არის მეორე, იმიტომ რომ უბრალოდ ჩვენ ვარ ცოტანი და სამუშაო არის ძალიან ბევრი და ისტორია არის ძალიან ბევრი. ბევრგან არის კადრების პრობლემა, იმიტომ რომ არ არიან ანუ სტრენგერები და ადამიანები იმ ადგილზე, რომლებიც მუშაობენ კარგად, ესეც არის. და არის ისიც, რომ ანუ გაფანტული ყურადღება უბრალოდ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა ხდება, ძალიან ბევრი რაღაცა შეგიძლია მოეკიდო, ძალიან გაყვითლდა ძალიან ბევრი, რაც
მე არ ვიძახი რომ ეს არის ცუდი, მაგრამ ძალიან ბევრი აი ონლაინ რო შეხედო მაგალითად BBC-ის ვებსაიტს, რა თქმა უნდა BBC-ის ვებსაიტზე ყველაზე წაკითხული ისტორია იქნება condoms too big for Indian men, ხო? აი ეგეთი სტილის, იმიტომ რომ ამას უფრო კითხულობენ ვიდრე სხვას. მაგრამ ამავე დროს და კრიზისი, ჩემისაზრით კრიზისი არსებობს აი ჩამოყალიბებულ როგორც ნინომ თქვა დინოზავრებში უფრო ვიდრე ამ ახალ არატრადიციულ მედიაში რაც ძალიან ბევრი იქმნება ახლა ძალიან ბევრი სხვადასხვა ორგანიზაცია და ძალიან ბევრი იქნება ეს ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ ძალიან ბევრი იქნება ზუსტად აი ესეთი ძალიან ადვილი მოყვითალო ისტორიებით ბასვიდი არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა რომ ბასვიდი დაიწყო კატების სურათებით და ახლა ბასვიდი აკეთებს ძალიან სერიოზულ რეპორტაჟებს და ძალიან ბევრს ფულსდებენ სერიოზულ ჟურნალისტიკაში ვაის ნიუსი არის მეორე და და საკმაოდ ბევრია ესეთი ძალიან საინტერესო ახალი მე ნიუ-იორკში ვიყავი და ორი თვის წინ და შეხვედრა ქონდა mashable არის ესეთი ვებსაიტი არ ვიცი თუ გაგიგია ბევრს გაუგია მაგრამ მე არ მეგონა რომ mashable-ს ექნებოდა სამსართულიანი newsroom-ი უზარმაზარი newsroom-ი მანჰეტენის შუაგულში ასე რომ რაც ფულიც არის, დინამიურიც არის, ჟურნალისტიკა ის რომ ჟურნალისტიკა კვდება. აი რა თქმა უნდა. კი. და ახალი მედია ჩდება. კი, ახალი მედია ჩდება და რაღაც ახალი ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცა ხდება და აი ამ ძველ თაობას არა თაობას, ანუ თაობაზე არ არის ძველ ჩამოყალიბებულ ინსტიტუტებს, როგორც არის BBC, რომელიც არის უზარმაზარი და ყოველთვის იარსებებს და ყოველთვის გააკეთებს საოცარ დღეს მოусმინე ძალიან ძალიან კარგ რეპორტაჟს, რომელიც სხვაგან ალბათ ვერ სხვა ალბათ არ გააკეთებდა და ვერ გააკეთებდა. ესენი გააგრძელებენ ამის კეთებას, მაგრამ ამავე დროს ამას BBC-ს და ბევრ სხვას ვიცი, ისინი ეხლა პოულობენ აი თავის ადგილს ამ ახალ მედია სამყაროში და რადგან ესენი არიან ბევრად უფრო ჩამოყალიბებულები და ბევრად უფრო დიდები, მათთვის ბევრად უფრო რთულია აი ამ ტემპში რაღაც რო შეცვალონ თავისი ჩამოყალიბებული უკვე რაღაც მომენტში კარგავს, ნებისმიერ ამბავს კარგავს აქტუალურობას. რამდენად კარგია, რამდენად ცუდია, თქვენი სამშობლო. აი თქვენი გამოცდილება თქვა, როდის კარგავს თქვა, თქვა უკრაინის კონფლიქტზე, ან ნებისმიერ ფონს, საქართველოს, რუსეთ საქართველოს სიტუაციას. აი რა მომენტში კარგავს რაღაც ამბავი აქტუალურობას, როცა მთელი ყურადღება გადაიხვეწება უკვე სხვა რაღაცაზე. ხო, მაგალითად უკრაინიდან თქვა თავის სომალიზე გადავიდა თქვა BBC. თქვა აი რა განაპირობებს რა წონის როგორი ამები წონის ერთმანეთს ეს ძალიან ძნელია ამაზე პასუხის გაცემა იმიტომ რომ გააჩნია ვისთვის ხო და ამიტომ ჩემი საზრით ძალიან კარგია რომ ახლა იქნება ჩვენი ჩვევები თვითონ ინფორმაციის აი consumption-ის ინფორმაციის ათვისების იცვლება ძალიან აი ეს ნიშური რაღაც დინამიკა იქნება როცა ჩვენ ვკითხულობთ იმას რაც ჩვენ გვაინტერესებს და ვრჩებით ჩვენ თვითონ მივდივართ და ვეძებთ იმას რაც გვაინტერესებს ხო და აი homepage-ი მაგალითად არ არის ბევრად ნაკლები ადამიანი შედის homepage-ზე ახლა ვიდრე შედიოდა ადრე იმიტომ რომ ჩვენ Twitter feed-ზე ჩვენ ვადევნებთ იმათ ვინც გვაინტერესებს და ვკითხულობთ იმას ხო და ასე რომ თუ ახლა კიევ პოსტისთვის ხო უკრაინის ომი არასდროს არ დაკარგავს აქტუალურობას მაგრამ საერთაშორისო მედიასთვის ამას გააჩნია მე რამდენადაც შევამჩნიერ ნებისმიერ ისტორიას ანუ არსებობს ხო რაღაც სექს ისტორია რომელსაც აქვს ყველა კომპონენტი ანუ პარიზის მკვლელობები მაგალითად იყო ამის ძალიან კარგი მაგალითი ეს არის პარიზი ეს არის ლონდონთან ახ BBC-სთვის ამერიკისთვისაც ეს არის ახლოს მათთვის ეს არის რაღაც ყველა არის ნამყოფი ხო ყველამ იცის მათ ესმით ის რაც ხდება ეს გაგრძელდებოდა და ამაზე დარჩებოდა ყურადღება кайხანი მაგრამ ნებისმიერი ისტორიის შემთხვევაში
ყოველთვის ერთი და იგივე პროცესია. ანუ ჩვენ ჩავდივართ და ხდება ეს 24 საათიანი რაღაც binge coverage, როცა მე არაფერს არაკეთებ და სულ ამას აკეთებ, ამას აკეთებ, ამას აკეთებ და მერე ყველა იღლება. იღლება ის ვინც on the ground, რეპორტერები, პროდიუსერები, ოპერატორები, იღლებიან რედაქტორები ლონდონში და იღლებიან მაყურებლებიც. და უნდათ რაღაცა სხვა. და ამ დროს სხვაგან ხდება რაღაცა სხვა და გადადის ყურადღება იმ სხვაზე. მაგრამ რამდენი ხანი, ანუ სხვადასხვა ისტორიებს ახლა აქვს სხვადასხვა დრამატულობაზეც არის დამოკიდებული, ხო? მე მგონი აი ბესლანზე ვილაპარაკეთ მედენი ნამგუშინ და ბესლანი იყო ადღიანი ისტორია და 10 დღე ყველა ადევნებდა ბესლანს თვალყურს, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან ისეთი ტრაგიკული და ყველასთვის გასაგები და ადვილად გასაგები ისტორია. უკრაინა საკმაოდ ძნელი ასახსნელია და ძნელი გასაგებია. აა, ქოდა ეს გადა ამთქმებით, რომ ერთი წელი მინიმუმ რაღაცა კონფლიქტის ზონაში შეჭები. ან აი, ცოტა კარგად ვერ გავი, ან ეს როგორი არის სტრუქტურა, ჯერ ტექნიკურ კითხავთ, ან ეს არის რაღაცა ცენტრალური ნებისმიერ ადგილას გავთავსებული ბიურო ედიტორიალით და შემდეგ ლოკალურ ფრილანსერებზე თან სტრიმერებზე თუ არის ბლოგერებზე დახმარებით იღებ ამას თუ კონკრეტულად ჩადიხართ რაღაც ადგილას იქიდან აშუქებდეთ ეს ერთი წელი მე მომდები და სხვა რამე მიქსია ორივეს, იმიტომ რომ კი ჩვენ ჩავდივართ ადგილ ფიზიკურად ჩავდივართ, ანუ იქ გვეყოლება ადგილობრივი გუნდი ხალხის რომელიც ამაზე იმუშავებს, მაგრამ მთავარი იქნება ის, რომ ჩვენ ანუ როგორც კი ჩავდივართ, ჩვენ მაშინ როცა აი მეინსტრიმი აშუქებს აი მოვლენებს, ხო? რასაც ჩვენ ვაშუქებთ არა მარტო შედეგებს, ჩვენ ვთვლობთ, რომ ვიპოვოთ აი ეს თემები და ისტორიები, რომლებსაც უნდა ვადევნოთ თვალყური. და რაღაც აი უფრო ესეთი ანუ ხანგრძლივი ხედვა გვაქვს, ვიდრე ეს ერთ-ერთი ორი სამდღიანი გაშუქება, როგორც ხდება ნიუსში. ანუ ეს არ არის ფაქტიურად, ეს არ არის breaking, ეს არასოდეს არ არის breaking news და თუ ჩვენ ახლა სირიაში ვარ და დამასკოში აფეთქდა ბომბი და რეიტერი და BBC არიან იქ ადგილზე და ეგრევე აწვდიან ინფორმაციას, ჩვენ ვერ შევეჯიბრებით Reuters და BBC-ს და New York Times-ს ამაში, იმიტომ რომ მათ ყოველთვის ექნებათ მეტი რესურსი. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია დამატებითი რაღაცა გავაკეთო, რაც ახსნის ამბობს ბომს, ხო? და შეიძლება ის დაიბეჭდოს 3-4 დღის მერე. მაგრამ ეგ იქნება ბევრად უფრო კონტექსტი ექნება ბევრად მეტი, ვიდრე ქონდა ამას. ანუ ეს უფრო კომპლიმენტარი არის, ვიდრე შემცვლელი. ადამიანური რესურსი თუ არ გითხოთ ტელევიზიებს არ აქვს. თქვენ როგორ აკეთებს? ან რამდენად თქვენ საიდან იკეთეთ ამ ადამიანურ რესურსს? საიდან? არა, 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 საიდან. არა, ეს ძალიან კაი კითხვაა, მაგრამ ადამიანური რესურსი ზუსტად იმ ფინანსური პრობლემების გამო, რომელსაც განიცდის ახლა მეინსტრიმ მედია, ძალიან ბევრი ჟურნალისტია წამოსული ძალიან ბევრი ორგანიზაციიდან. ძალიან ბევრი ძალიან კარგი ფრილანსერია ფაქტიურად ყველგან, ყველა რეგიონში. ასე რომ საქართველოს შეიძლება ზუსტად იმივე თქვა. კი, და მე მგონი შესაძლებელი იქნება, რომ ავაგოთ ეს network-ი და მაგრამ არ შეიძლება ვწდები. იმედი მაქვს, რომ არა. აუცილებლად ნინო, მე მგონი თქვენამდე უბრალოდ შეკითხვის გარდა მოკლე ისე ვარ კონტესტოვის დაკავშირებით. პლატფორმა რა იქნება იმ თქვენი პროდუქტის, ანუ სად განთავსდება, როგორ იქნება? პლატფორმა იქნება ონლაინ, ეს არის ძირითადად იქნება ონლაინ, იქნება უფასო, იქნება ყველასთვის ხელმისაწვდომი, მაგრამ ჩვენ ვამყარებთ პარტნიორშიპებს სხვადასხვა ჩამოყალიბებულ მედია ორგანიზაციებთან, ანუ იგივე BBC, France 24, გამომცემლობები, ჟურნალები და ასე შემდეგ. და დასაწყისში განსაკუთრებით, მაგრამ მერეც ჩვენ გვინდა მაგალითად ეს იქნება მალტიმედია, ხო? ანუ ჩვენ გავაკეთებთ ვიდეოსაც, აუდიო, რაღაც პოდკასტებსაც, ჩვეულებრივ ინვესტიგატივ რეპორტაჟებსაც, ტექსტს. და გავანთავსებთ სხვადასხვა ისინ მეინსტრიმში უბრალოდ იმისთვის, რომ ეს
ხო, ხა მისაწვდომი იყოს, მე ხო, რომ მე თან დაინახოს და წაკითხოს. კეი, და ცალკე იქნება ჩვენი, ანუ ჩვენი მიზანი ის არის, რომ როცა 10 წელიწადში როცა ვიღაცა იტყვის, რომ ვაიმე, აი ირანში რა ხდება და აი კოდესა შევიდა და წავიკითხოთ. და მომავალში გვინდა რომ ერთდროულად კონდეს, ანუ თავიდან ჩვენ დარწმუნებული ვარ, დავიწყებთ ერთი და кайხანი ვიქნებით ერთზე, მაგრამ მომავალში მოდელი ის არის, რომ გავაშუქებთ რამოდენიმე კრიზისს ერთდროულად, მაგრამ თითო სამას ექნება საკუთარი ჟურნალისტური გუნდი. თითო კოდას. იონიში თუ შეგო გამოვხმაროთ ამ დროს მარტოს ბასო შეიძლება ჩემი ჩავრი მიღარეთ თქვენ ბასრი ჩემ კითხვაა უკრაინის ყველა მთავარი მედია საშუალება სოფიოს თავი ესეშოვი კონფლიქტის აღწერისას ამბობენ ასე პრო რუსიან სეპარატისტ არ ამბობენ რუსია იმიტომ რომ ეშინიათ არ გამოჩდნენ მიკერძოებულნი თუ რა იმ დროს როცა პრინციპში ცნობილია სულ უფრო მეტი და დაკასტურება შეიძლება იმ წესებს სწორედ რუსეთი რუსეთს გარშე ეს პროგრამაში საპროტის ფუნდაც იქნება რატომ არ ხდება მონიტორინგის სახის დაკნევა შესაძლოა მე ვარ ძალიან მიკერძოებული და ამიტომ იჩნება ეს მე პასუხი არა მაქვს ამაზე მე ამასთან ბოლოს რო ვიყავ უკრაინაში იმის ბოინგის ბოინგი რო ჩამოაგდეს მაშინ ზუსტად ქონდა ამაზე ლაპარაკი ერთ-ერთ ჩემ კოლეგასთან და ჩვენ ლაპარაკობდი იმაზე რომ ფაქტიურად დნრ-ის მთელი ხელისუფლება ხო ესენი მათ აქვთ რუსული პასპორტები და არიან რუსები მაგრამ ამავე დროს და ჩვენც მაინც ვიძახდით პრო რუსიან სეპარატისტ და ამაზე ქონდა ძალიან დიდი დისკუსია და პასუხი მე არა მაქვს ანუ ეს არ არის ის რომ იქიდან მოდის რაღაც გვირეკავენ და გვევნებიან რომ პრო რუსიან თქვით მაგრამ იმასაც ვერ იტყვი რომ ანუ არსებობს იქ მოსახლეობის დიდი ნაწილი რომელსაც მართლა ისინი მხარს უჭერენ ამათ და მათგან ბევრი მათგანი არის უკრაინის მოქალაქეც ასე რომ ის ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ზუსტი Russian separatist არ იქნებოდა ზუსტი ტერმინი. არც ის არ იქნებოდა ზუსტი ტერმინი. ანუ შეიძლება ითქვას Kremlin backed separatists, ხა? მაგრამ ნუ პუტინი ძალიან ჭკვიანურ თამაშს თამაშობს და ამ შემთხვევაში მას ისიც შეძლებს რო თქვას. და ამ შემთხვევაში მე პრინციპში ვეთანხმები იმათ, ვინც როგორც მე ხმარობდი პრო რუსიან სეპარატისტებს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში და განსაკუთრებით პროპაგანდული ომის შემთხვევაში უნდა იყოს ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ ამ ესენ შეიძლება რომ ეს გამოიყენონ შენს წინააღმდეგ თუ შენ არასწორ ინფორმაციას აწვდი. თუ შეგვიძლია აზუსტად ამავე მოსიკოში კირიმში ყველასთვის ნათელი იყო ვინმეთ ის ეს იონი ჩეჩი. ყველასთვის ნათელი იყო აბსოლუტურად. ამის მიუხედავად თავარი მედია საშუალებით ისე ამბობდნენ სამხედრო ფორმაში გამოწყობილი ადამიანები შეიძლება ამოსაცნობი ნიშნის გარეშე. თავის მოტყუებასთან გვაქვს საქმე. ბოლოს იქამდეც მედია საშუალებით უკვე ეს თქვა, თქო ჩვენ ხო, მიჩვენე. ხო, მაგრამ ეს იყო ანექსიის მერე. მერე, მაგრამ იმ წუთში რა მიზეზი შეიძლება დაახსენო? გარდა არც თავის მოთხოვნის. გარდა რომ თქვა, მათში არ დაგონახა ჩვენ რუს ჟურნალისტებს, რომ ყველას, რა ვიცი, არ იყო ყველას ცეკნება, მეცდებდნენ მე არ ვარჩნა ეს თამაში. იყო კი, არა, ეს ძალიან საინტერესო შეკითხვა. ეს იქნებოდა შეფასება, ეს იქნებოდა მაინც შეფასება და არა. ანუ ფაქტი იყო ის, რომ იყვნენ უცნობი ბალაკლავებში ჯარისკაცები მაგრამ რუსეთის არაფერი არ ეკეთათ. მაგრამ ფაქტი არ იყო რომ ესენი რუს ჯარისკაცები იყვნენ. და როცა ჩვენ რაღაც ფაქტები გქონდა იმისა რომ რუსეთის ჯარისკაცები იყვნენ ჩვენ ამას ვამბობდით. აი მაგალითად მე მახსოვს უკრაინულ ბაზაზე ვიყავი იმაში ყირიმში და ისინი და ინტერვიუ ჩავწერეთ იმათთან და ისინი იძახდნენ რომ კი რუსები არიან და მოვიდნენ და მოსკოვური აქცენტები აქვთ და ისა და მეც ველაპარაკე იმათ აი ზილიონი ჩელოვიჩკი და მქონდათ მართლა რუსული ისეთი რუსული აქცენტები და რუსულად
ისე ლაპარაკობდნენ, ანუ ერთმა მითხრა როცა და ამას ყველაფერს ჩვენ ვამბობდით. მაგრამ აი როცა რაღაც straight copies როცა წერ, ხო, ნუ როცა ისინი იძახან, შეგვიძლია თქვა, რომ შეგვიძლია თქვა, რომ ის ყველას ჯერა, რომ ესენი რუსები არიან და ჩემი შეფასებით ესენი რუსები არიან, ანუ ეთერში მე ვიძახე, რომ ჩვენი შეფასებით ესენი არიან რუსები, მაგრამ ისინი თვითონ არ იძახიან, რომ რუსები არიან. ვინ შეიძლება ყოფილიყვნენ ირენში სვანე პოლიანი ჯერსონები? ჩვენები სუპერ თანამედროვე არა. კი, რასაც ჩვენ ამას აი რო დავუშვა, ვინ შეიძლება იყოს პარალუსი ჯარის აი ვინ შეიძლება და რა უშვა და სოფო ამ მომენტში შეიძლება თქვა ესენი არ არის ჯარს მიხუეთეს რომ როგორც ვიცით გავიდა დრო და უანცა აი მე მგონი იც ყველა მე მგონი ბევრი იცახდა რომ ესენი არიან რუსი ჯარის კაცები განსაკუთრებით პირველი მე მახსოვს რომ იყო ესეთი ყველა იყო ძალიან დაბნეული პირველი სადღაც 2 დღე და მე დაიწყეს თქმა იმისა რომ ესენი არიან რუსი ჯარის კაცები გეთანხმებით და ეს ძალიან რთული საკითხია იმიტომ რომ ეს იგივე სიტუაციაა როცა მას შეიძლება გამოიყენონ შენს წინააღმდეგ ხო რომ ეს არის არის უბიექტურობის დაცვა, არამედ თავის მოკვლა. შეიძლება მე შევადგენ, ეს არის რა შემრევლოს მაგრამ ან ფაქტების რეპორტინგი, ხო? ეს შეიძლება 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 ფაქტი დაინახო. ფაქტი დაინახო, ფაქტად, ხო? ეს ძალიან საკითხია. არა, გეთანხმებით, მაგრამ ამავე დროს ხედავ მეორე მხარესაც, იმიტომ რომ და ჩვენ ბევრ რამეს ამას ვიძახდით, ანუ მე მახსოვს რომ ვიძახდით, რომ ჩვენ შეფასებით ესენი არიან რუსები. რუსების გარდა ეს არავინ არ შეიძლება იყოს, მაგრამ იგივე განსხვავება როცა შენ ლაპარაკობ ეთერში და როცა რაღაცას გეკითხებიან, როცა ლაპარაკობ, განსხვავებულია იმისგან, როცა რაღაცას წერ და ტექსტია და აგზავნი. ნინა სულდა და შეკითხა და მე ბოლოსში ვერ ხედავ ვიღაცას აქვს. არა, თუნი პოლიტიკური ისტორიები უკასული ვიყავი, ბიზნეს მოდელი მაინტერესებს. აი თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში ძალიან კარგი ჟურნალისტებმა დატოვეს კორპორაციები და ჩვენ კარგად ვიცით, რომ ძალიან კარგი ჟურნალისტების სერვისი ძალიან დიდი ფული აქვს. როგორ აპირებთ, თქვა და რა ბიზნეს მოდელი კონდას ფულის ხო? რა ბიზნეს მოდელმა უნდა იმუშაოს, რომ აი ყველა ძალიან ჟურნალისტებმა პრიორიტეტი გააკეთონ, თქვა ასეთი ტიპის მედია. ბიზნეს მოდელი გვაქვს ცოტა რთული და ამაზე ძალიან დიდხანს შევიძლია ლაპარაკი, მაგრამ ძირითადად ნუ ძალიან ძალიან ბევრი რაღაც ელემენტ შეიცავს. ჩვენ ვართ non-profit, ასე რომ ჩვენ ამისგან ანუ ვეძებთ უფრო donors ვიდრე investors, მაგრამ ამავე დროს ჭირდება იმდენი ფული, რომელსაც ანუ ასეთი გრანტი ეს ჩვეულებრივი გრანტებით ამას ჩვენ ვერ გავაკეთებთ. მაგრამ ჩვენი ძირითადი შემოსავლის ნაწილი უნდა შემოვიდეს იმისგან, რომ ესე იგი თვითონ პლატფორმის მონეტიზაცია. ანუ ჩვენ ვაშენებთ პლატფორმას და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ამ პლატფორმას გავყიდით ან ამ პლატფორმისგან გავაკეთებთ ფულს და მე ამ ფულს ჩავდებ ჟურნალისტიკაში. აი ეს არის მარტივი პასუხი. გამე უნივერსალურ ზეპოტინინო მე ნესმის რატო დაიხვა შეკითხვა აბსოლუტურად რომელიც იგივე ედიტორიალს არ დაგეგმება ხო და თქვა ბი-ბი-სიში არსებობს ის მაინც არსებობს რომ არსებობს თქვა ბრაუზერი ტრადიცია კოდექსები და ასე შემდეგ ხო რაღაცა თქვა და ხალხის ფული გარანტირებული თქვა რატო არ გახდება ეს 3-4 კაცის თუნდაც ძალიან გამოცდილი თუმცა ასევე თავისი ედიტორიალ აჯენდა იქნება და თავის პრიორიტეტებს გააკეთებს რა აი გარანტია რა არის იმისი რომ ეს ხო, ნუ გარანტია ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული სტრუქტურა, ჩვენ გვყავს board of directors, რომელზეც არიან. ანუ ჩვენ ფაქტიურად აი დამფუძნებლები ჩვენ უკვე კონტროლი გადავეცით, ხო? ჩვენ მე ჩვენ board შეუძლია მე გამაგდონ კოდი და ნებისმიერ დროს. ასე რომ რაღაც სტრუქტურა, რაღაც
დაწერილი გვაქვს რაღაც კოდექსი, რაღაც ნორმები და ასე შემდეგ, რეგისტრაციის და დაფუძნების პროცესში ყველაფერი რა თქმა უნდა გაკეთდა. მაგრამ კი, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ უარი ვთქვით ორ დაფინანსებაზე, ორი ფანდერი პოტენციური ყავდა, რომელზეც ორივეზე ვთქვით უარი, იმიტომ რომ ბორდმა ყველამ ჩავთვალეთ, რომ ეს არ იქნებოდა სწორი და ჩვენ ვერ დავიცავდით ჩვენ editorial დამოუკიდებლობას. მაგრამ რა თქმა უნდა, იმის საშიშროება ყოველთვის არსებობს, რომ ანუ გრანტების შემთხვევაშიც კი, ხო, იმ დონორს რაღაც there is no free money, რა თქმა უნდა, კი, ამიტომ ამისთვის არსებობს ბორდი და არსებობს ეს სტრუქტურა და სათვალთვალო საბჭო და ასე შემდეგ. მაგრამ ხო, და იმედია ამას, ეხლა ხოდორკოვსკი რომ მოვიდეს ჩვენთან და მოგცეს, ხოდორკოვსკი რომ მოგცეს ფული, ჩვენ უარს ვეტყვით. და რაღაც დუბაის შეხი რომ მოვიდეს და რომ შემოგთავაზოს ფული, მასაც უარს ვეტყვით. და რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან პატარა, ძალიან ცოტა ადამიანი არსებობს, ვისაც არ ვეტყვით უარს, მაგრამ იმედია რომ იქნება. მაგრამ რაღაც იქ ძალიან ძალიან ბევრი დაფინანსების, ძალიან ბევრი არხი გვაქვს პოტენციური, რომელიც გვინდა რომ ამომუშავოთ. პოლში დიახ. ისევ გინდა რომ ძველ თემას დავუკვირდი ახამდე რადგანაც ხოლმე. და ვლაპარაკი იმაზე რომ ანუ რუსეთი შეიძლება ბრენდი უახლოვოთ და ესეთი შეიძლება არც არასოდეს არ ხდება სპექტარი ჩემი შეიძლება ძალიან მაგრამ ძალიან მარტივები და გენერო იქ არის დღეს შესული რუსეთს შეერთებული გამო. კი ამბობენ რომ უკრაინელებს წაართვეს რაღაცა ტექნიკა, რომელსაც ეს დაუნიშნებელი რესპუბლიკები რესპუბლიკები და უკრაინას კონფლიქტის დროს. მაგრამ ფაქტი არის, რომ ეს დეიმერი და ეთერი იდენებენ რუსეთ უკრაინის შეერთებული ძალების წინააღმდეგ. ისე რადიოლოკაციო სისტემებს, რომელსაც უკრაინას არ აქვს, გაუშვებიანობის სისტემებს, რომელსაც უკრაინას არ აქვს, მოდერნიზებული სისტემებს, რომელსაც უკრაინას უბრალოდ არ აქვს, მოდერნიზებული ტანკებს, აბსოლუტურად ისე რას, რომელსაც უკრაინას უბრალოდ ვერ წარადგენს. ამის გამოთვლა, ამის კადრებშიც გამოჩნდა ხოლმე რამდენიმე სიტუაცია, რუსეთის საზღვრები, ტიპის ემბლემი, უკვე დაიწყო. ამის შემდეგაც თუ არ შეიძლება რომ წამყვანო ტელეკომპანიებმა ამას უწოდონ რუსეთ უკრაინის ომი. მე არ გეთანხმები, იმიტომ რომ ამას ეძახიან რუსეთ უკრაინის, კი? ზუსტად ამბობენ რუსეთ უკრაინის ომს. ნატალია, შენ რო ოდნა ფორმულირება შევცვალო. ხო. შეიძლება აქ არის მაყურებლების წუხილი და სამართლიანი, ასე ვთქვათ, მოთხოვნა, რა არის თუ არა ჟურნალისტებმა, მას ვინ უნდა დაარქვან სახელი მოვლენებს სწორად? თუ ყველაფერი ლოგიკურად თუ ფაქტებით მიუთითებს იმაზე, რომ ეს მწვანე ადამიანები არიან რუსები, მას რა არის ის, რის გამოც ჟურნალისტები არ აპირებენ ამ საკითხში ესეთი ტიპის სიცხადის შეტანას? თუ არა ჟურნალისტებმა, მას ვინ უნდა გააკეთოს ეს საქმე? სწორედ გამოდის, რომ ფაქტიურად რისთვისაც იყო ჩაფიქრებული ასეთი ფორმით რაღაცნაირად მონაწილეობა ამ კონფლიქტში, ამ ფორმა მიზანს სწორედ იმიტომ მიაღწია, რომ ჟურნალისტებმა ვერ შეძლეს სახელი დაერქვათ მოვლენებისთვის. აი, თითქოს ამ წუხილს ხედავ როგორც მაყურებლის და ისე ვთქვათ. კი, და მე ნაწილობრივ ამ წუხილს ვიზიარებ, მე მთლად არ ვიზიარებ იმას, რომ ეს არ, მე ვთვლი, რომ ჩვენ ვიძახით ამას და ვამბობთ. აი, ნინა, თქვენ რეიტერმა ყირიმში როგორ აღწერდით თქვენ? ზილონი ჩლავეჩკი. ზილონი ჩლავე, ხო. კე, მაგრამ ამავე დროს ხო ეს green man გახდა, მე მგონი სახელი რუსი. კე, პრაქტიკულად ყველამ კარგად იცოდა, რომ ეს იყვნენ რუსები და ეთერში მე ნამდვილად ვამბობდი, რომ ესენი ჩვენ, მე მახსოვს ერთ შემთხვევაში, როცა მე ვიღაცასთან მივედი და ვიღაცა მითხრა, რომ რუსეთიდან ვარტრა ჩვენ, მე ამაზე რაღაცა გავაკეთე და ეთერშიც თქვი და ასე შემდეგ. ასე რომ მე არ ვიცი თქვენ
კიდე ძალიან ძალიან ადვილია ხო ესე ზოგადად მე მესმის რატომაც არის ეს ფრუსტრაცია როცა ხედავ როცა უყურებ რუსულ ტელევიზიას რომელიც იტყუება ფაქტიურად და როცა უყურებ BBC-ს და CNN-ს რომელიც თითქოს და დაბალანსებულია მაგრამ არა ამავე დროს რაღაც ბრიყვია და მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემის აზრით CNN-ის, BBC-ს და ყველა წამყვანი ტელეკომპანიის ყველაზე დიდი მარცხი არა იმაშია თუ რა სახელს უწოდებენ თუნდაც იმ ზელენი ჩლევეჩკი ან რუსულ ტანკებს ან ასე შემდეგ არამედ იმაშია რომ ესენი არ დებენ საკმარის რესურს იმაში რომ ჩავიდნენ გაერკვიან მართლაც და გააკეთონ და დარჩნენ და მოვიპოვონ იმდენი ინფორმაცია რომ ეს გახდეს ფაქტი და არა ჰისეთ შისეთ რაც გახდა ახლა ჟურნალისტიკა ზუსტად იმ ბიზნესების გამო რომელსაც ვილაპარაკეთ თავიდან იმიტომ რომ არ არის რესურსი იმიტომ რომ გაფანტულია ყურადღება და ასე შემდეგ ერთერთი ზუსტად როცა მე წამალაპარაკობ აბა თუ ეს არის ფაქტი აბა სხვა რა იყო თქო ფაქტი მე მგონია დაგვეზნე გავიგონ არა აბა როგორ იყო ფაქტი ფაქტი როდის მე გახდა რაც პუტინმა თქვა და თუ პუტინის კონფორმეიშენს ველოდებით აბა ჟურნალისტიკა არა მე არ გეთანხმებით იმიტომ რომ ეს ფაქტი ანუ ყველამ უკვე იცოდა რომ ესენი იყვნენ რუსი ჯარისკაცები და ამას იძახდნენ კიდე და ერთ-ერთი ასე ვთქვათ მტკიცებულება ფაქტების დიდ შეკრაში შეიძლება ესე ითქვას ბოდიში რომ ლაშა ლაშა ქავთარაძე ერთი რამე მინდა რომ დავაზუსტებ უბრალოდ როგორც მე გავიგე თქვენ აპირებთ რომ ქოდა სთორიზე ხო ქოდა სთორიზე დაუთმობდები მე მგონია რომ გაცლებთ უფრო საინტერესო ფორმულს ვირად ჯარისკაც თქვენ აპირებთ რომ თქვენი პროდუქცია რომელსაც გააკეთებთ გაიტანოს სხვა მედიებში ხო და ამავდროულად ეს მასალები იქნება თქვენ საიტზე ანუ მე ცოტათ იმავნოსა ხა ეს ანუ ეს იქნება ჟურნალისტებისთვის სხვა მედიებისთვის გახდული პროდუქტი თუ იქნება ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი მომხმარებელი. მაშინ თუ ჩვეულებრივი მომხმარებელზე გათვლილი, როგორ აპირებთ, რომ დაინტერესოთ ერთი წლის შემდეგ რა ხდება ყირიმში ჩვეულებრივი მომხმარებელი, მაშინ როცა დონეცკის აეროპორტში არის გამალებული ბრძოლები. ანუ რატო გონიათ, რომ თქვენ ყირიმში ერთი წლის განმავლობაში ინფორმაცია მიიცოთ და ყირიმზე უფრო კი, ეს ძალიან კაი ძალიან ლეგიტიმური შეკითხვაა და მე მგონი უკრაინას შემთხვევაში ჩვენ დავრჩებოდით ყირიმში და გადავიდოდით უკრაინაზე. ანუ ეს იქნება რაღაც ლონჩ ხო, ეს არის ხო, მე ხდება ჩარლი ებდო, ყველა გადადის პარიზში, მაგრამ ჩვენ უნდა დავრჩეთ უკრაინაზე, რა თქმა უნდა. და როგორ აკეთებთ, რომ ეს უბრალოდ მომხმარებელს დაინტერესოს, ანუ რა არის ის ის გამ ან მათო თვით რომ ანუ აი აქ ამიტომ ველაპარაკე, რა თქმა უნდა, ჩვენი მომხმარებელი იქნება, ანუ ჩვენ არ გვეყოლება მრავალმილიონიანი მაყურებელი, რომელიც ყავს და მომხმარებელი, რომელიც ყავს. მე მგონია, ან ეგოისტური ჟურნალისტი, ეგოისტური ჟურნალისტების იდეა პროექტი არის, ესო ხედავ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ხოლმე როგორც წესი, ვისაც აკლია ეს ფოლოუაპი, თორე ზამშად მომხმარებელს არც აქვს ფოლოუაპის მოთხოვნა. კი, მაგრამ ამავე დროს და ზუსტად ამიტომ მე შემიძლია მოგიყვანა ძალიან კაი მაგალითი, რატომ არის საჭირო ფოლოუაპი. ლიბიაში, როცა ლიბიიდან ყველა წავიდა, როცა გადაფი უკვე დაიღუპა, ლიბიაში არავინ არ იყო, როცა მოხდა ბენღაზი. ბენღაზიში როცა მოკლეს, დაიღუპა ამერიკის ელჩი. და იყო ვაკუუმი ინფორმაციის. ფაქტიურად არავინ არ იცოდა რა მოხდა კადაფის სიკვდილისა. რამოდენიმე რაღაც ანალისტის და აკადემიკოსის და ერთი ორი ჟურნალისტის გარდა არავინ არ იცოდა რა მოხდა კადაფის სიკვდილის და ამერიკის ელჩის სიკვდილის ამ შუა პერიოდში. ჩვენ თვლით ხო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს თუნდაც ისტორიის პირველი ჩანაწერი ან რაც გინდა, რომ ეს ამას დაუძახო, რომ ეს შეიქმნას რაღაცა ფორმით, რომ იყოს იქ რაღაც აი მუდმივი ამაზე ერთ ადგილზე ფოკუსი, იმიტომ რომ მარტო იმიტომ რომ ჟურნალისტები მიდიან, არნიშნავს იმას, რომ ეს ისტორია წყდება. როგორც არ შეწყდა ის საქართველოში, მე გუშინ წინ ვიყავი სოფლებში, სადაც ახლა საზღვარია რუსებმა, სადაც ეს ღობე აშენეს და
ჩემის აზრით, ხო, უკრაინაში დაწერილ ყველა სტატიაში უნდა იყოს ნახსენები საქართველოს და 2008 წლის ომი. მაგრამ ეს არ არის ნახსენები, იმიტომ რომ არავის არ ახსოვს. იმიტომ რომ ყველა წავიდა, იმიტომ რომ გადავიდა ყურადღება სხვაგან. და კი, შეიძლება მომხმარებელს, რა თქმა უნდა, ჩვენი ძირითადი მომხმარებელი იქნება, ეს იქნება ძალიან საკმაოდ პატარა, ანუ ეს ნიშური პროდუქტი იქნება და ამის გაზდას ჩვენ ვაპირებთ იმით, რომ მომავალში გავაკეთებთ რა მოდელი, შექმნით ბევრ ნიშას, ხო? მაგრამ ჩვენ ნიშას ვტოვებ ნიშად, იმით, რომ ჩვენგან, ანუ ყველა ჩვენგანი მაინც ყველას გვინდა ნიშური პროდუქტი. ჩვენ ყველას გვაინტერესებს ის, რაც გვაინტერესებს და არა ის, რასაც გვაწოდიან და გვთავაზობენ სხვები. ანუ ერთ-ერთი ფასმები მომა და არა ამ თემაზე, ერთად ცოტა უფრო ზოგად თემაზე, რახან გვაქვს ეს შესაძლებლობა, გამოცდი ჟურნალისტს დავუსვათ ეს შეკითხვა, ამიტომ ინტერესებს ეხება განათლება, ჟურნალისტური განათლება. ერთ-ერთი ბოლო სტატია, რაც ავიკითხე ასე ვთქვათ ამ თემაზე და მე თარგმნი კიდე ჩემ ბლოგისთვის იყო იმაზე, რომ კრიზისი არის ჟურნალისტურ განათლებაში უპირველეს ყოვლისა და არა ჟურნალისტიკაში ზოგადად. და აი ამ კრიზისზე რაღაცა როგორია თქვენი დამოკიდებულება ამ კრიზისთან, აღიარებთ თუ არა ამ კრიზისს საქართველოში განათლებაში? არა, სოფიოში ხო, რომ ანუ ცოტა ბანალური დილემა დგას, რომ ჟურნალისტებმა უნდა ისწავლონ ჟურნალისტიკა თუ უნდა ისწავლონ სხვა პროფესია და გახდნენ შემდეგ ჟურნალისტები. ანუ როგორია თქვენი პირადი დამოკიდებულება ამ საქმეთან? მე არასოდეს არ მისწავლია ჟურნალისტიკაზე და ვთვლი, რომ სულ არ არის საჭირო რომ ჟურნალისტიკაზე ისწავლო, იმიტომ რომ ჟურნალისტიკა არის ხელობა ბევრად მეტი ვიდრე ესეთი ექს ხელობის, არ ვიცი რა, ხელობა ვიდრე ანუ პროფესია რა თქმა უნდა, მაგრამ ხელობაა, რომელიც შეგიძლია ისწავლო on the job. მაგრამ ამავე დროს, ნუ დღევანდელ ჟურნალისტიკას სჭირდება და ამის ნაკლებობას მე ნამდვილად ვერ ხედავ, იმიტომ რომ მე ვიცნობ ძალიან ბევრ 23, 24, 25 წლის ახალგაზრდა ჟურნალისტს, რომელიც ახლა იწყებენ და მათ შეუძლიათ ბევრად მეტი ვიდრე მე. ისინი თვითონ იღებენ, თვითონ ამონტაჟებენ, თვითონ თავისი ბლოგები აქვს და თვითონ აკეთებენ ყველაფერს და ძალიან კარგად შეუძლიათ ამ ყველაფრის გაკეთება. ანუ საქართველოსა თუ ლაპარაკობ, ეს სხვა საკითხია, მაგრამ ზოგადად მე არ ვიცი, მე არ ვთვლი, რომ ყველაზე კარგი ჟურნალისტები არიან ის ჟურნალისტები, რომლებიც მოდიან ჟურნალისტიკას ცოტა გვიან და აქვთ სხვა ბექგრაუნდი. არიან ფიზიკოსები, ექიმები და სულ სხვა სფეროდან მოდიან. აი ესენი არიან ყველაზე საინტერესო ჟურნალისტები. და სულაც არ არის ხო საჭირო, რომ ქონდეს ჟურნალისტური განათლება, მე ვთვლი. და მე პირადად კრიზისს ვერ ხედავ. ანუ ინდუსტრიაში არის რა თქმა უნდა კრიზისი, რომელიც მე მგონი არის დროებითი და ჟურნალისტიკა როგორც ყოველთვის იყო, ყოველთვის იქნება და ასე დარწავა. მაგრამ ჟურნალისტები მე მგონი არ ვიცი. ვერ ხედავ და პირიქით მე ხედავ ძალიან ხარაც რაზეც იყო ის ზოგადი რაღაც გიცნობ ზოგადი ისინა. ო, ზოგადი განათლების კრიზისი? კი, ზოგადი განათლების კრიზისი სულ სხვა არის. ხო, ან მაგრამ ჟურნალისტიკის სპეციალისტები. კი, რაღაცა კარგი მქონდეს, მაგრამ არ მქონდეს სპეციფიკური. შეიძლება კარგი სკილები მქონდეს, კარგი ზოგადი განათლება, მაგრამ რაღაც საკითხში არ იყოს საკმარისად განათლებული და ამას შეიძლება პრობლემა მე როგორც ვიცი. კი, მაგრამ ეს ჟურნალისტიკა ეს არის. ჟურნალისტიკა სხვა აღარ მისწავლე. კი, მაგრამ ჟურნალისტიკა by definition ხო არის დილეტანტობა. ანუ ჩვენ ვარ დილეტანტები ყველაფერში და ყოველთვის ვიყავით და ყოველთვის ვიქნებით. მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი დილეტანტობის საზღვრები, ჩვენ უნდა ვიცოდეთ პასუხისმგებლობა და ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა შეკითხვები უნდა დაუსვათ ვის. და მაგიტომ არის ხელობა, ეს არის რაღაც ფრეიმვორკი, ხო, რომელშიც ჩვენ ვმუშაობ. ანუ it's not rocket science, but ანუ მე პოლიტოლოგიას სწავლობდი, ხო, სამწუხაროდ. აი ძალიან კაი იქნება რომ ეკონომიკა მე სწავლა, ან ბიოლოგია, ან რაღაც ბევრად უფრო სპეცი. ხე და მაგიტო ხა ეს. ნინა, გინდოდეთ კითხვის თასმა თუ გადავინაცვლოთ? მე მეკითხები. თითქოს მომეჩვენა რომ ხელი. არა, არა, მე ვამბობდი რომ საერთოდ კარგია გქონდეს ზოგადი განათლება, ან რაიმე სპეციფიური ღრმა განათლება, ჩემი აზრით. დანარჩენი მერე ყველაფერი ისწავლება და განსაკუთრებით საჭირო იყო ექსპერტი ექსპერტის
აინშტეინები ვერ ვიქნები. და სოფია თურიც და ვერა, მაგრამ თუ ვიქნები კარგი ექსპერტები, ექსპერტების პოვნაში ინდონეზე რაც ფიზიკა სჭირდება, რომ გააგებინოთ ხალხო, იპოვეს რაღაცა ახალი. არა, ნუ მე ახლა ვერ წავალ და რაღაც ნიუ საიენტისტვის ვერ დავწერ სტატიას რაღაც ფიზიკურ ახალ მოვლენაზე, ხო? იმიტომ რომ ამას სჭირდება რაღაც პროფილის მქონე ექსპერტის რაღაც თავისი ძამცოდნე, ხო, ჟურნალისტი, მაგრამ ისინი არსებობენ. დასვი რახან სარგებლობ იმით, რომ ოპტიმისტი ხარ ამ სფეროში და საერთოდ ჟურნალისტიკასაც ოპტიმისტური თვალებით უყურებთ ძველსაც და ახალსაც, რომლის მონაწილეც ხართ, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი შეკითხვა მაინც უნდა დაგისვათ, სწორედ ამ იმედით, რომ რაღაც ოპტიმისტურ პასუხს მივიღებთ. ჩვენ ვილაპარაკეთ იმაზე, რომ მეინსტრიმ მედია დაძველ მოუქნელი გახდა თავისი ფორმით და ვერ პასუხობს, ესე ვთქვათ, სისწრაფეს და ახალ მოთხოვნებს, მაგრამ ამას კიდევ ერთი განზომილებაც აქვს. ეს არის ეთიკური ჟურნალისტიკა. აი ხშირად მაგალითად იგივე BBC მოუქნელია იმის გამო, რომ ძალიან მაღალი ეთიკური სტანდარტები აქვს, ხო? და ესეც ხდება ხოლმე აი ამ ჩამორჩენის თუ სიხისტის საფუძველი. და ამ დროს ისინი, ვინც ამას მაინც და მაინც ძალიან მაღალ სტანდარტებს არ უყენებენ საკუთარ თავს და მოთხოვნებს, ან სწრაფად ახერხებენ ხოლმე აუდიტორიის პოვნას. გასაგებია, რომ ფორმები შეიძლება მოარგო. როგორ უყურებთ ამ თემას, ესე ვთქვათ, ეთიკურ ჟურნალისტიკას, როგორც უკვე მოძველებულ ტრენდს? შეიძლება, რომ ესეც შეიცვალოს? არა, ჩემის აზრით არ არის მოძველებული ტრენდი. ყოველთვის არსებობდა, ყვითელი პრესა ყოველთვის არსებობდა არაეთიკური, ანუ ეთიკის მიმართ არასერიოზულად განწყობილი პრესა და მედია, და ყოველთვის არსებობდნენ ისინი, რომლებიც ძალიან სერიოზულად ამას აღიქვამდნენ და დღესაც არსებობენ, თუნდაც ამ ახალი მედიის შორის, ანუ ვაის ნიუსი რო აიღო, ან იგივე ბასფიდი, ან იგივე ძალიან ბევრია ეს ახალი ჟურნალისტური სტარტაპები და ახალი კომპანიები, რომლებიცაც აქვთ იგივე სტანდარტები და ცდილობენ, რომ გააკეთონ ზუსტად იგივე, რასაც ყოველთვის აკეთებდა ეს old school ჟურნალისტიკა. ასე რომ, მაგრამ რა თქმა უნდა, ყოველთვის იქნება ასავალ დასავალი და ყოველთვის იქნება რაღაც ყველაზე პოპულარული. და ის ყოველთვის იქნება ყველაზე პოპულარული. უბრალოდ ხომ და გადაწყვიტო შენთვის პირადად რა არის უფრო მნიშვნელოვანი. ასე რომ ძალიან დიდი წვლილი სწორედ სტანდარტების სამაღლეში მედიას თავისი პასუხისგებლობა აქვს, მაგრამ არის ყოველთვის აუდიტორიაზე და ეს ძალიან ალბათ მნიშვნელოვანია, ხო? რომ ეს იყოს მაღალი მოთხოვნად იყოს. კი, მაგრამ მოთხოვნა ყოველთვის იქნება ხარისხზე და ბევრად უფრო, მე მგონი, ვიდრე. ანუ აუდიტორიას რომ მიუწოდა საინტერესო ისტორიები, რასაც არ უნდა იყოს ეს ისტორია, ეს აუდიტორია ამას მიიღებს და ჩვენ უბრალოდ ვაკეთო ჩვენი საქმე და ვცადოთ, რომ საინტერესოდ მოყვეთ ის, რაც ხდება და რაც მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ ყველა ფრონტზე და პირველ რიგში ფინანსურ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა.